Картуля ცნობის ავტორები შექმნილ რეზოლუციაზე საუბრობენ ანალიტიკოსები. Ორგანიზაცია GeoCases-ის თავმჯდომარე ვიქტორ ყიფიანი აცხადებს, რომ უკრაინის მხარდამჭერი დოკუმენტი ადეკვატურად პასუხობს საქართველოს საგარეო გამოწვევებს და რეგიონში შექმნილი რთული ვითარების პარალელურად სამომავლო რისკებსაც გამორიცხავს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საგარეო პოლიტიკური შინაარსის დოკუმენტი და ამიტომ ისი მნიშვნელობიდან გამომდინარე, ის არ შეიძლება გემოვნებაზე დაფუძნებული შეფასების საგანი გახდეს. Თუ დაკვირვებით წავიკითხავთ დოკუმენტს, თუ გავაანალიზებთ მის ყველა თეზას და პრინციპს, მექნება შთაბეჭდილება, რომ ყველა სათქმელი, რაც კი სათქმელი იყო ამ შემთხვევაში, ითქვა საკმაოდ შინაარსიანად და გასაგებად. ძალიან არსებითი არის, რომ ჩვენ ამა თუ იმ დოკუმენტით იმაზე მეტი რისკები და გამოწვევები საკუთარ თავს არ შევუქმნათ, ვიდრე გადამეტებული და გადაჟარებული სიტყვის შედეგად შეიძლება მივიღოთ.